სამწუხაროდ რამდენიმე ძალიან მძიმე შემთხვევა იყო სხვადასხვა ქვეყანაში ტერორისტული აქტები. ეს არის რა თქმა უნდა შემაშფოთებელი, რასაც ბუნებრივად ჩვენ გვქონდა და იმედი გვაქვს, რომ ასეთი აქტები სამომავლოდ აღარ განმეორდება. ეს არის ნამდვილად შემაშფოთებელი, რაც ხდება მსოფლიოს სხვადასხვა ძირთულში. ჩვენ ყურადღებით მივადარებთ ხალხურს ამ ყველაფერს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ იყოს მშვიდობა რეგიონში. ჩვენთვის აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა, განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ბუნებრივია თურქეთში. პროცესების საბოლოო განვითარება, ჩვენ ყურადღებით დავუბერდებით პროცესებს. ეს არის ჩვენი დამოკიდებულება.